რაშიც წინმინდა დავჭაგრეთ და თანაც არგენტინელები ამას ხაზს უსვავ ეს გახლავთ ჯერ კიდევ არათო უსვავ ხაზს იმიტომ რომ არგენტინელები შეკიდება ერთ-ერთი საუკეთესო გახლავთ ზოფიობა და საინტერესო გადაწყვეტილება თედო აბზანდაძე კარისკენ მიუთითებს ეს მეკოთ ცოტა გადაროების ცენტრი და ცოტა გადაწყვეტილება შეიძლება იმიტომ რომ ამედა თედო შეეგო აუჩი გადატანებული და უფრო გამაჯერებლად შეგვიგო შემდეგ გამოძელები მაგრამ ის გიმიტი რომელიც აღეზე აკეთა თედო მე მაინფეტებს თქვენი არის ხო რა შუდაც ეკონის ხუბარაკეს და ძალიან თედო თედო თემი სტადიონი სტანდირებს თედო აბზანდაძის სახელს მისი თანაგუნდელები ყოფილი ოცხანდელები წამოიმართნენ მოიმარჯვეს ხელში ტელეფონები და იგებენ ამ მომენტს აგარ შეამწუთისათვის თუ ამ ტაპოს ველდობით 73 წუთი 73 წუთი დამთავრდა და 75 დაიწყო 20-22 გახლავთ არგენტინელების სასარგებლო თედო აბჟანდაძე კატში გამორბენი დარტყმა კარგად წავიდა ბურთი დაიტანა თედო აბჟანდაძე ბრავო ოქროს თედო აბჟანდაძე 23-22 ერთი გულით გავედით წინ